საინფორმაციო სამსახური განაგრძობს პირდაპირ ეთერში მუშაობას. ეს არის ახალი ექსესოფო ჩაკვეტაძესთან ერთად საღამომშვიდობის. ცოტა ხნის წინ ტელეკომპანია მაესტრო სატელიტური ანტენების მორიგი პარტია დააყადაღეს. ეკონომიკური რეფორმების ზონაში დაყადაღებულია 8000 ანტენა, რომელიც უკრაინიდან შემოდიოდა. მაესტროს გენერალური დირექტორის ბაჩო ტიტაბიძის ინფორმაციით, ტელეკომპანიას ამქმედები დაახლოებით 150000 ლარის ზარალი მიადგება. დაყადაღების შესახებ სახელმწიფო აუდიტის სამსახურს ან მთავარ პროკურატურას ოფიციალური ინფორმაცია არ გაუსელებია. შემოვიდა მეორე ნაწილი ტვირთისა, სატელიტური ანტენების, ეს ONS არის უკვე უკრაინიდან. ასევე დამიკავშირდნენ საბაჟოდან და მითხრეს, რომ ეს ტვირთიც დაყადაღებულია იმ განჩინების საფუძველზე, რაც გამოიტანა სასამართლომ პროკურატურის შუამდგომლობით. ახლობით 8000 ცალი არის. სუნთლიანობაში ეს ორივე ნაწილი შეადგენს სადღაც 16-17000 ცალს. დღეს ჩაგბარდა დოკუმენტი და ბუნებრივია ჩვენ ამასაც გავასაჩივრებთ კანონდადგენილი წესით. ისე ვიმეორებ, რომ დიდი მოლოდინი არ აქვს, რომ ეს საჩივარი იქნება დაკმაყოფილებული, თუმცა ეს არის აუცილებელი იმისთვის, რომ შემდგომში საერთაშორისო სასამართლოებმა მიიღონ ეს საქმე წარმოებაში და შესაბამისად შეაფასონ რამდენად კანონიერად იქნა გამოტანილი მოცემული გადაწყვეტილებები. გადასახადის გადამხდელთა დავალიანების შესახებ ინფორმაცია კვლავ დახურულია. სამეწარმეო, იურიდიული და ფიზიკური პირების საბიუჯეტო ვალების შესახებ მონაცემები საჯარო მხოლოდ რამდენიმე დღის განმავლობაში იყო. ჯერ კიდევ გუშინ შემოსავლების სამსახური კანონის ცვლილების შესაბამისად განხორციელებულ ინიციატივას ნოვაცია დაფასებდა. ბიუჯეტის მიმართ დებიტორული დავალიანებების სია საიდუმლო არ იყო დღის 3 საათზე, თუმცა მოგვიანებით შემოსავლების სამსახურმა მოვალეთა 126000-იანი სია ვებგვერდიდან მოხსნა. მოვალეთა ჩამონათვალში დასახელებით და საიდუმლო იდენტიფიკაციო კოდით ნებისმიერი საბუჯეტო ვალზე მონაცემების მოძიება იყო შესაძლებელი. სიაში მრავალდიყო დავალიანებები, რომელთა ოდენობა ათეულობით მილიონ ლარს აღემატება. მოვალეთა რეესტრში ფიგურირებდნენ მსხვილი სახელმწიფო და კერძო კომპანიები, ასევე სამთავრობო დაწესებულებები. ფრთლადამთების შესახებ ნახეთ მთავარ გამოშვებაში 9 საათზე. ივნისის დეკლარაციის ჩაბარების შემდეგ მოგვივიდა პასუხი, რომ დღესდღეობით გვაქვს 605000 ლარი. ჩვეულებრივი პროცესია, მაქვს მიმდინარე დავალიანება, რაღაც ნაწილი წინსტრებით მან გადახდილი, ნაწილი ვერ მოასწარი, რომელსაც დაუფარო. დაახლოებით 5 დღეში, შემდგომ 15-ში ისევ მომივა რაღაც დავალიანება, ის დაფარული იქნება. კავკასუს როუდ პროექტთან ეს ვალი არ არის, ეს არის ამხანაგობის ეგრეთ წოდებული ჯარემის სახით, რომელიც ჯერ კიდე განხილვის საკითხია. საკითხია ჯერჯერობით. ინფორმაცია ოფიციალური, რომელიც დაიდო უწყების გვერდზე, დღეს არ არსებობს, იმიტომ რომ ეს თავისთავად არის ინფორმაცია, რომელიც ინფორმაციული აფეთქების საშუალებას იძლევა, იმიტომ რომ ეს კიდევ ერთი ოფიციალური დადასტურება იყო იმისა, რომ საქართველოში კანონი მოქმედებს შერჩევით, რომ აღარსებობს ფირმები, რომლებსაც შეიძლება ბიუჯეტის მიმართ კონდეთ ასობით მილიონი დავალიანება და ეს მათ არ მოეკითხებოდეთ. ბიძინა ივანიშვილის ინტერესებს საერთაშორისო იურიდიული კომპანიას ტადენი დაიცავს. ივანიშვილის პრესპიტერის ინფორმაციით, კოალიციის ლიდერის დავა საქართველოს ხელისუფლებასთან მსოფლიო ბანკთან არსებულ საინვესტიციო დავათა განხილვის საერთაშორისო ცენტრში უახლოეს მომავალში დაიწყება. ივანიშვილი უკვე შეხვდა კომპანიის წარმომადგენლებს. შეხვედრისას ტადენის ლონდონის ოფისის ხელმძღვანელი დავით ჰერლიხი და ვაშინგტონის ოფისის ხელმძღვანელი გრეგორი ბესტორ გრედი ესწრებოდნენ. გრეგორი გრედი 1998 წელს თეთრი სახლის იურისტთა ჯგუფის ხელმძღვანელი, 2010 წლებში კი ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის ბარაკ ობამას პირადი მრჩეველი იყო. რაც შეეხება კომპანიას ტადენს, ეს არის ცნობილი საერთაშორისო იურიდიული კომპანია, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში 2012 წლის საუკეთესო იურიდიულ კომპანიად დასახელდა. აღნიშნულ ჯგუფში მოღვაწე 126 იურისტი მსოფლიოს საუკეთესო იურისტთა სიაშია შეყვანილი. In a proceeding ჩვენ შევთანხმდით, რომ წარმოვადგინოთ ბატონი ივანიშვილი ლონდონში მსოფლიო ბანკთან არსებულ საინვესტიციო დავათა განხილვის საერთაშორისო ცენტრში. განვაცხადოთ სასამართლოში, ვაჩვენოთ მტკიცებულებები და წარმოვადგინოთ ფაქტები, რომელიც დაკავშირებულია მთავრობის იმძალისხმევასთან, რაც ბანკის განადგურებას შეეხება და რაც ბატონი ივანიშვილის სახელს უკავშირდება. ეს ფირმა მოწოდებული არის, რომ დაიცვას ბატონ ივანიშვილის და სხვა იმ უცხოელ ინვესტორთა დარღვეული უფლებები, რომელთა უფლებების დარღვეული იქნა საქართველოს ხელისუფლების მიერ გასული წლის ოქტომბრიდან დღემდე.
ჩვენ ბასის გამოსამშვიდობებელი წერილი ქართველებს მე მიყვარს საქართველო ასე იწყებს შეერთებული შტატების ყოფილი ელჩი ფეისბუქში საკუთარ გვერდზე გამოქვეყნებულ წერილს. ჩემთვის ძალიან მტკივნეულია ამ ლამაზი მიმზიდველი ქვეყნის დატოვება, ვინმე იფიქრებს, რომ არ ძალიან ბევრი პოლიტიკა ერთსულ მოსახლეზე. მე ვიტყოდი, რომ ეს აჩვენებს, როგორ ღრმად განიცდიან ქართველები თავიანთ მომავალს. მე და ჰოლი ვტოვებ საქართველოს, მაგრამ არ ვამბობთ კარგად იყავით, რადგან საქართველოს პატარა ნაწილი მიგვაქვს ვაშინგტონში. დიდი პატივი და პრივილეგია იყო ჩემთვის, რომ წარმოვადგენდი შეერთებულ შტატებს საქართველოში. ჩვენს მეგობრებს და ამ ქვეყნის ყველა მოქალაქეს ვუსურებ მშვიდობას და შესაძლებლობას, რომ აერჩიონ თავიანთი მომავალი. მე მჯერა, რომ საქართველოს ნათელი დღეები წინ აქვს, წერს ჯონ ბასი. ჯონ ბასი საქართველოში ამერიკის ელჩი 2009-2012 წლებში იყო, მას ელჩის თანამდებობაზე რიჩარდ ნორლანდი შეცვლის. ინციდენტი დასრულდა მეცხრე არხის გადამღები ჯგუფის მცდელობა ზუგდიდში გასაუბრებობდა გიორგი ფოჩხუას მკვლელობაში ბრალდებული ბეთა ცობეხიას ოჯახის წევრებს. ჩვენს კორესპონდენტს ლაშა ზარგინავას ბრალდებულის დედა თავს მაშინ დაესხა, როცა ჟურნალისტი მათი სახლის მიმდებარე ტერიტორიაზე სახლში შესვლის ნებართვას ელოდებოდა. დამტრეული და მწყობრიდან გამოსულია აპარატურა, ნაცემია ჟურნალისტი. გარდა ამისა, ცობეხიას დედა მეცხრე არხის მიკროფონი გაიტაცა, მოგვიანებით ისიც დამტრეული დააბრუნეს. ბეთა ცობეხია პოლიციას დედის რჩევით ჩაბარდა, მას ბრალიედება გიორგი ფოჩხუას ანსახ მკვლელობაში ეჭვმიტანილი 20 წლის არის. მან მკვლელობის მიზეზად ურთიერთშელაპარაკება დაასახელა. იგივე საქმეზე პოლიციამ ბრალდებულის მეგობარი დაცვის პოლიციის თანამშრომელი 22 წლის ნიკოლოზ ბაძაღუაც დააკავა, რომელიც დამნაშავის გადაყვანას ცდილობდა აფხაზეთის ტერიტორიაზე. ამაზე დიდი რა უნდა იყოს ხო ოჯახსა, მაგრამ დღეს იმათი გული სხვანაირად არის იმხრივ გახარებული, რომ ეს დამნაშავე იქნა დაკავებული. მადლობას ეუბნება ოჯახი შინაგან საქმეთა ორგანოებს ასეთი ოპერატიული ჩარევისათვის და სხვა დანარჩენი ეს არის წმინდა წყლის მკვლელობა. ესე კაცმა 15 ლარის გულისთვის კაცი მოგვა. ქართული ოცნების დაჭავებული წევრები ჯერჯერობით ისევ დიღმის პოლიციის მთავარი სამართლოს წინასწარი დაჭავების იზოლატორში რჩებიან. ეროვნული ფორუმის წევრებს თეიმურა შეყალაშვილს და ტარილ ქარდავას ბრალს ხვალ წაუყენებენ. ამის შესახებ დაჭავებულების ადვოკატ გამომძიებელ მაცნობა. ანდრომდე უცნობია, როდის წაუყენებენ ბრალს კონსერვატიული პარტიის წევრს მერაბ კაჭაძეს. მისი ადვოკატი კობა კობახიძე ამბობს, რომ გამომძიებელი მის სატელეფონო ზარებს არ პასუხობს. ვესაუბრე გამომძიებელს, ბრალს წაუყენებელ სავარაუდოდ ხვალ, დღეს აღარაფერი აღარ მოხდება. ბრალს წაყენების შემდეგ სავარაუდოდ ალბათ ხვალვე შეიტანენ სასამართლოში აკვეთი ღონისძიების განხილვის შესახებ შუამდგომლობას და სასამართლომ რასაც გადაწყვეტს იმის მიხედვით ან გაუშვებენ სახლში და ან გადაიყვანებენ ციხეს. ქართული ოცნება აპროტესტებს კოალიციის სამი წევრის დაჭავებას და ბრალდებას. უარყოფს კოალიციის ერთ-ერთი ლიდერი ზვია ციციკური, ამბობს, რომ არსებობს ოფიციალური დოკუმენტაცია, რომლის მიხედვით დასტურდება, რომ კოალიციის ანგარიშზე თანხის გადარიცხვა არ შეიცავს სამართალდარღვევის ნიშნებს. ამის დასადასტურებლად ციციკურმა 19 ოქმი წარმოადგინა შეგახსენებს გუშინ საღამო სამართალდამცველებმა. კოალიცია ქართული ოცნების სამი წევრი დააკავეს და დიღომში პოლიციის მთავარი სამართლოს წინასწარი დაჭავების იზოლატორში მოათავსეს. მერაბ კაჭახიძე იმ ჩანაწერში ჩანს, რომ განმარტებას აკეთებსო, ჯერ უნდა გახსნათ ანგარიშები ბანკში, ვისაც გაქვთ გახსნილი ქართულ ბანკში გაქვთ, ვისაც არ აქვთ გახსენით. ამაზე ცალკე დავალება ორგანიზებას უკეთებდა ეს კაცი ბოლო სამი თვის განმავლობაში ამაბებს. ანგარიში უნდა გახსნა ჯერ, მერე იმ ანგარიშზე უნდა შეიტანო თანხა და მერე იქიდან უნდა გადაარიცხო კონსერვატიულ პარტიის ანგარიშზე. თან ეს ყველაფერი რეკვიზიტები უნდა დაურიგო ამ ხალხს და ეს მასალა გამოტანილია შინაგან საქმეთა სამინისტროს როგორც ტკიცებულება რაღაც დანაშაულის, როდესაც ეს არის ჩოულებრივი ინსტრუქცია, რომელსაც კაჭახიძე უტარებს პარტიის წევრებს, რომ ზუსტად იქ მოხდეს ის თანხა, შემოწირული თანხა, რომელზეც არის ლაპარაკი. არავითარი კანონსაწინააღმდეგო მოქმედება მათ არ ჩაუდენიათ. ეს რამდენჯერმე განაცხადეს ჩემთან საუბარში მათ და მათ მოვაყოლე ყველაფერი იმ დღეებში, აი რა შეიძლებოდა ყოფილიყო ესეთი, რასაც შეიძლებოდა ეჭვი გამოეწვია და არავითარი მსგავსი მათ მოქმედებაში არ არსებობს.
შინაგან საქმეთა სამინისტრომ ოპერატიული მასალა კოალიცია ქართული ოცნების წევრების დაწყობასთან დაკავშირებით დღეს დილით გაავრცელა. სამინისტროს განმარტებით პოლიტიკურმა კოალიცია ქართულმა ოცნებამ შეიმუშავა პარტიულ ანგარიშებზე თანხის მობილიზების დანაშაულებრივი სქემა, რომლის მიხედვით კოალიციის ხელთარსებული ფული მისთვის კანონიერი სახის მიცემისთვის უნდა გადანაწილებულიყო ათეულობით ფიზიკურ პირზე, რომლებიც საკუთარი სახელით პარტიისთვის შემოწირულობას განახორციელებდნენ. პოლიტიკურმა კოალიცია ქართულმა ოცნებამ შეიმუშავა პარტიულ ანგარიშებზე თანხების მობილიზების დანაშაულებრივი სქემა, რომლის მიხედვითაც კოალიციის ხელთარსებული შავი ფული უნდა გადანაწილებულიყო ათობით ფიზიკურ პირზე, რომლებიც საკუთარი სახელით განახორციელებდნენ პარტიულ შემოწირულობას. ბიძინა ივანიშვილი კოალიციის სამი წევრის დაკავებას მათ პოლიტიკურ საქმიანობას უკავშირებს. ივანიშვილი აცხადებს, რომ მათი დაკავება პოლიტიკური დევნის ნათელი მაგალითია და ხელისუფლების სახეს კარგად გამოხატავს. კოალიციის ლიდერი პირობასდებს, რომ კოალიცია ამ ადამიანებს არ მიატოვებს და ბოლომდე დაიცავს. ადვოკატები მუშაობენ, მათთან ერთად არიან. ჩვენ კიდევ დაწვრილებით გავერკვევით რა მოხდა რა უნდათ სამართლოზე, მაგრამ ეს არ იცოს, რომ ეს პოლიტიკური დევნის ერთ-ერთი გამოვლინებაა კიდევ ასე ერთზიან ოპონენტებს სააკაშვილის გუნდიდან. დღეს ცნობილი გახდა კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარობის კიდევ 12 კანდიდატი. კოალიციის სახელით საპარლამენტო მანდატების მოპოვებისთვის გურჯაანში მანანა ბერიკაშვილი იბრძოლებს. თელავში დელა სამხარაული, აბაშაში ირაკლი საბალუა, სენაკში გურა მოდიშარია, ფოთში ეკა ბესელია, ლენტეხში დია გაზდელიანი, ბათუმში მურმან დუმბაძე, ქედაში დავით ანანიძე, ქობულეთში ფატი ხალვაში, შუახევში შოთა ზოიძე, ხულოში ზია სადინაძე, ხელვაჩაურში კი როსტომ ხალვაჩი. დავიწყოთ კახეთით. მანანა ბერიკაშვილი, ქალბატონი მანანა ბერიკაშვილი, გახლავთ გურჯაანის მაჟორიტარობის კანდიდატი. ხელოვნების მეცნიერებათა დოქტორი გახლავთ, ქალბატონი მანანა, პროფესორი, რეჟისორი. გელა სამხარაული გახლავთ, თელავის მაჟორიტარობის კანდიდატი. ეკონომისტია პროფესიით, თელაველი კაცია, იცის ყველა პრობლემა თავისი კუთხის. სამეგრელოს რეგიონზე გადავდივართ. ირაკლი საბულუა, ახალგაზრდა, მოგზანეთ. აბაშის კვიდრი გახლავთ, შენებელი ინჟინერია პროფესიით, ბიზნესმენი გახლავთ. ახალგაზრდა ასაკის მიუხედავად აქვს ძალიან კარგი სამუშაო გამოცდილება. ბატონი გურა მოდიშარია. მაგრამ გურა მოდიშარია და შემიძლია საათობით ვისაუბრო, ეს არის საოცარი პიროვნება. წერალი, დრამატურგი, საზოგადო მოღვაწე, ძალიან საყვარელი ადამიანია და მე მგონი ძალიან საინტერესო კანდიდატი იქნება. სენაკი გამორჩა, სენაკში, სენაკის მაჟორიტარობის კანდიდატი გახლავთ. ქალბატონი ეკა ბესელია, ფოთის მაჟორიტარობის კანდიდატი გახლავთ. კარგად იცნობთ ეკას, იურისტი, ყველასათვის კარგად ცნობილი ადვოკატი, უფლებადამცველი. მებრძოლი ქალბატონი გახლავთ. მე მივდივარ გურჯაანში, იმიტომ რომ ეს არის მხარე, სადაც გაიზარდა მამაჩემი და რაღაც ვალის დაბრუნების მომენტიც არსებობს. მივდივარ იმიტომ რომ სამწუხაროდ მხოლოდ ეს ბოლო თვეებია, მე შევეხე ადამიანებს, შეხება რასაც ქვია, რაღაც კარგად და კომფორტულად ცხოვრობდი როგორც ჩანს და ძალიან ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი გახდა და პრიორიტეტული თითეული ადამიანის კეთილდღეობა. ელიტა ბურჯისგან ნაყიდი ავტომობილების გადაფორმებას ამ დრომდე ვერ ახერხებს ახალი მფლობელი ალექსანდრე რონჟესი შეერთებული შტატების მოქალაქეს. სამი სატვირთო ავტომობილის გადაფორმებაზე მომსახურების სარგენტოში უარს იმ მოტივით ეუბნებიან, რომ ელიტა ბურჯის მანქანები დაყადაღებულია. თუმცა რონჟესმა ავტომობილები დაყადაღებამდე ორი კვირით ადრე შეიძინა. ამ პერიოდის განმავლობაში გადაფორმების პროცესის დაჭიანურებას მომსახურების სარგენტოში ტექნიკური პრობლემებით ხსნიდნენ.
გავდიოდით ერთი კვირა და ვაფიქსირებდი რომ თქვენ ყველაფერს აკეთებთ იმის გულისთვის რომ არ გადაგვიფორმოთ. მიზეზი იყო ტექნიკური შეფერხება. აღნიშნთან დაკავშირებით უკვე დღეს უკვე სხვა პასუხი მოგვაწოდეს, გეუბნებიან რომ გადამისამართებულნი ვართ მათი განცხადებით საგადასახადო ორგანოში და იქ უნდა ვარკვიოთ ადაღის თაობაზე თუ რა უფლებრივ მდგომარეობაშია აღნიშნული მოძრავი ნიკომოცამული მომენტისათვის ელიტა ბურჯის კონებას დაედო და შესაბამისად გადაგადებული კონების გასვლისობა ვარკვიოთ მანამ სანამ ეშინება არქივა ამოცული ადაღის დადების აქტიდან და შესაბამისად ამაში ყველა პრობლემები გაგვიჩნდება. თბილისში ვიზიტად მყოფმა ეუთოს უმაღლესმა კომისარმა კნუტ ვოლებერგმა დღეს პირველი კომენტარი დააკეთა აფხაზეთის ერთგვაროვნული უშიშროების საბჭოს მდივანთან სტანისლავ ლაკობასთან გამართული შეხვედრის შესახებ. ევროკომისრის განცხადებით რუშინ სოხუმში გამართულ შეხვედრაზე მხარეებმა დალის რაიონში მცხოვრები ქართული მოსახლეობის პრობლემები განიხილეს, რომელთა შორის მშობლიურ ენაზე განათლების მიღების შესაძლებლობა და საკუთრების უფლებების დაცვის საკითხებია. Representatives of the authorities in Sukhumi. აფხაზეთის დე ფაქტო ხელისუფლების წარმომადგენლებთან შეხვედრისას განსაკუთრებული შეშფოთება გამოუხატა ეთნიკური ქართველების მდგომარეობით გალის რაიონში. თუ რამდენად ხელმისაწვდომია მათთვის განათლების მიღება და რამდენად დაცულია მათი საკუთრების უფლებები. ეს ის პრობლემებია, რომლებიც განვიხილეთ და იმედი გვაქვს, რომ მომდევნო პერიოდში უფრო ჩართულები ვიქნებით აღნიშნულ პროცესში. თბილისის ევროპაში ამერიკის შეერთებული შტატების არმიის მეთაური გენერალ ლეიტენანტი მარკ ჰერტლინდი ესტუმრა გენერალი ჰერტლინდი საქართველოს თავდაცვის მინისტრ დიმიტრი შაშკინს შეხვდა. საქართველოს სამხედრო მაღალჩინოსნებთან შეხვედრისას განიხილეს საქართველოსა და ამერიკას შორის მიმდინარე სამხედრო თანამშრომლობისა და წვრთნების საკითხები. გენერალმა ჰერტლინდმა მადლობა გადაუხადა საქართველოს აისაფის მისიაში შეტანილი მნიშვნელოვანი წვლილისათვის. მარკ ჰერტლინდი პასუხისმგებელია ევროპაში ამერიკული ჯარების მეთაურობაზე და ოპერაციის კოორდინირებაზე 51 ქვეყანაში. Great honor it is for me to be back. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია საქართველოში კიდევ ერთხელ ჩამოსვლა. ჩვენ გვაქვს ძალიან წარმატებული ურთიერთობა საქართველოს შეერაღებულ ძალებთან. ერთად გავდივართ ზრდას და ერთმანეთის პარტნიორები ვართ. რაც შემდეგ ბრძოლის ველზეც აისახება. ჩვენ ძალიან კმაყოფილები ვართ ჩვენი ურთიერთობით. ჩვენთვის არის უმნიშვნელოვანესი მათი მონაწილეობა ჩვენი ჯარის შექმნის პროცესში და ჩვენი არმიის განვითარების პროცესში. საქართველოს შეასრულებს ყველა ვალდებულებას, რომელიც ჩვენ გვაქვს აღებული აისაფის მისიის ფარგლებში. ანანა მანჯელაძემ ტრადიციულ ბრიფინგზე NDI-ს კვლევის შესახებ ვრცელი კომენტარისგან თავი შეიკავა, თუმცა აღნიშნა, რომ ხარდაჭერა, რომელიც აქვს მართლ პარტიას ხალხს უზამს, ხალხის წინაშე მის პასუხისმგებლობას. მანჯელაძემ გაახმოვანა პრეზიდენტის ინიციატივა ხელშეკრულება საქართველოსთან, რომლის განხორციელებაც პენსიონერებისთვის სადაზღვო პოლისების დარიგებით უკვე დაწყებულია. მანჯელაძემ არჩევნების თარიღზე დასმულ კითხვასაც უპასუხა და აღნიშნა, რომ ამის შესახებ უახლოეს პერიოდში გახდება ცნობილი. და ამიტომ ჩვენი ამოცანა აქტიურად ვიმუშაოთ უმუშევრობის დაძლევის პრობლემაზე, უფრო ხელმისაწვდომი გავხადოთ ჯანდაცვა და დავეხმაროთ ქართულ სოფელს. კიდევ უფრო მეტი გაკეთეს იმისათვის, რომ თითოეულმა ოჯახმა იგრძნოს მეტი სარგებელი. ამ კუთხით ფიქრობ ძალზე საინტერესოა ეს ინიციატივა, რომელიც გუშინ პრეზიდენტმა გააჟღერა ხელშეკრულება საქართველოსთან. ეს არის ის ფორმატი, რომლის ფარგლებში ჩვენ მივალთ ყველა ოჯახში, რათა გავაცნოთ და რაც უფრო მნიშვნელოვანია, შევასრულოთ ყველა დანაპირები, რომელიც ახლად ჩამოყალიბებულმა მთავრობამ მისცა ჩვენ საზოგადოებას. რა შეეხება არჩევნების თარიღს, მოდით ასე ვთქვათ, დღეს ამის შესახებ ვერაფერს გეტყვით. თუმცა უახლეს პერიოდში, რა თქმა უნდა, ინფორმაცია ამის შესახებ ოფიციალურად გაშხერდება. ახალმა მემარჯვენეებმა კახეთის რეგიონის 8 რაიონის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები დაასახელეს. თელავში საპარლამენტო მანდატის მოსაპოვებლად ახლების ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი სახე ფიქრია ჩიხრაძე იბრძოლებს. გამყრელიძის განცხადებით მაჟორიტარი კანდიდატების შერჩევისას აქცენტი ადგილობრივი პარტიის ხელმძღვანელებზე და მათ პროფესიონალიზმზე გაკეთდა. და ამან განაპირობა ის, რომ დღეს აქ შეგატუხეთ იმისთვის, რომ წარმოგიდგინოთ ჩვენი კანდიდატები კახეთის რეგიონში, კახეთში მემარჯვენეები ყოველთვის ტრადიციულად ძალიან ძლიერად ვიყავით წარმოდგენილნი და ყოველთვის მიგვაჩნდა, რომ ეს არის ერთ-ერთი ის რეგიონი, სადაც
ჩვენი საუკეთესო ძალებით უნდა ვიყოთ წარმოდგენილი. 2008 წელს ვიყრიდი კენჩს თელავის რაიონში გაერთიანებული ოპოზიციის სახელით. ძალიან დიდი მხარდაჭერა მიიღო, ძალიან მოკლე დროში, პრაქტიკულად ორკვირიანი საარჩევნო კამპანია იყო მაშინ. ახალი მემარჯვენეების მხრიდან ჩემთვის ნდობის გამოცხადებოდა ამ პარტიის სახელით მონაწილეობა ჩემს რაიონში ძალიან საპატიო და მნიშვნელოვანია პირადად ჩემთვის, რადგან თითქმის დაარსების დღიდან მე ახალი მემარჯვენეების წევრი ვარ. გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელ კარდენახის მოსახლეობამ საპროტესტო აქცია გამართა. ისინი წყლის პრობლემის მოგვარებას ითხოვენ. კარდენახელების თქმით, დაზიანებული სისტემის გამო სოფლის მოსახლეობის ნაწილი რამდენიმე თვეა სასმელი წყლის გარეშეა დარჩენილი. საბჭოს უბანში მცხოვრობ 50-მდე ოჯახს კი ტექნიკური მოხმარების წყალი რამდენიმე დღეში ერთხელ საუბნო ონკანიდან მხოლოდ 1 საათით მიეწოდება. გურჯაანის მუნიციპალიტეტის გამგებელი აცხადებს, რომ კარდენახში წყლის სისტემის რეაბილიტაცია სოფლის დახმარების პროგრამის ფარგლებში წელს მოხდება. ორ დღეში ერთხელ მოდის წყალი გენაცვალი 2 საათით. მაგრამ მოდის ძალიან ცოტა, აი მცირე ძაფივით მოწანწკარებს. 5 ლიტრა რო დაედგე რიგში, აი რამ ხელა რიგებია ხოლმე. 5 ლიტრას ვერ ავსე. 50 კოვლი უწყლოდ არის დარჩეული. აი თლიანი უბანი, თლიანი უბანი. არ აიყოფნის ეს წყალი, გამოუშვებენ 2-3 დღეში ერთხელ გამოუშვებენ 2 საათით და ისიც მოდის აი ნელა. ეს პრობლემა ჩვენთვის ცნობილი არის, მითითებული პრობლემის მოსაგვარებლად ჩვენს მიხდება ახლა დიდი ოდენობით მილების შეცვლა, ხდება მთლიანად წყალსადენის რეაბილიტაცია. სამუშაო უკვე დაწყებული არის ერთ-ერთი ფირმის მიერ და ახლა ეს მომავალში მე მაქვს რომ სრულად აღმოიფხრება. ქედის რაიონის რამდენიმე სოფელში მოსახლეობა სოფლის მხარდაჭერის პროგრამით აშენებული წისთვილებით ვერსარდებლობს. ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხი სრულად დახარჯის მიუხედავად წისთვილების ასამუშავებლად დამატებითი თანხებია საჭირო. მოსახლეობა სახსრების არამიზნობრივ ხარჯვაზე საუბრობს. მაღალმთიანი სოფლების პრობლემა ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. ქედის მუნიციპალიტეტის სოფლებში ახოსა და ცხმორიში გასულ წელს სოფლის მხარდაჭერის პროგრამით წისქვილები აშენდა. ცხმორის ელემენტის წისქვილი ამბობს, რომ სამუშაოებზე რამდენიმე ათასი ლარი დაიხარჯა, თუმცა წისქვილი ფაქტობრივად ვერ მუშაობს. არაფერს არ აკეთებენ. ნუ ასე რომ ჩვენი სააღაშვილი იქიდან და იძება ახანი არ მოდის. წისქვილით ვერ ვაქვს გაფუჭებულია, სულ მალე ფუჭდება, ვიც არის წისქვილი, ის გვეუბნება ალბათ. დავითი ნაწილების ბრალიათ გაიზრდალია. ცხმორისის ერთ-ერთი წისქვილი, რომელიც ასევე სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში გარემონტდა, ასე გამოიყურება. მოსახლეობა ამბობს, რომ გამოყოფილი თანხების განკარგვას ერთი და იგივე კომპანია ახორციელებს. ამ შემთხვევაში ეს სოფლის გამგებლის ნათესავის მფლობელობაში არსებული შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება აგროსერვისია. გამგებელმა დავით ანანიძემ ამ საკითხზე ჩვენთან საუბარი არისურვა. სოფელ ახოს მოსახლეობა თანხის არამიზნობრივად ხარჯვაში დარწმუნებულია. აქ 2010 წელს 3000 ლარი 4 კედლის აშენებაში დაიხარჯა, 1000 ლარი კი შიდა ინვენტარისთვის. მშენებლობიდან მესამე წელს წისქვილის ასამუშავებლად ისევ დამატებითი თანხაა საჭირო. წისქვილი და უკუათ პროექტი და ვიშაღენა და პროექტი შაღენა მე დავის თბილისში და ასეთი ნახაზი მოვიდაო. მე მარტო 4 კედელი აშენება გადამეშე. ისკოლების საკითხი სოფლის მხარდაჭერის პროგრამის შესახებ ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის ანგარიშში მოხდა. ვის საკუთრებაში არის ეს ისკოლები? არ არის რეგისტრირებული არც სახელმწიფო საკუთრებაში, არც მუნიციპალიტეტის საკუთრებაში, არც კერძო პირების საკუთრებაში. ამიტომ გაურკვეველია, ვინ უნდა გაუწიოს მომსახურება, ექსპლუატაცია. კითხები იმის შესახებ, თუ რაში იხარჯება ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხა და რატომ ვერ სარგებლობს მოსახლეობა სოფლის მხარდაჭერის პროგრამით, უპასუხოდ რჩება. დედოფლისწყაროს რაიონის სოფელი თავწყარო იცლება. დღევანდელი მონაცემებით სოფელში მხოლოდ 12 ოჯახი ცხოვრობს. არ არის სკოლა, საბავშვო ბაღი, მაღაზია და ამბულატორია. რაიონული ცენტრიდან 20 კილომეტრი დაშორებულ სოფელში, სადაც მხოლოდ მოხუცები შემორჩნენ, რძაცდი აღარ არის. 21 საუკუნეში ფეჩზე ვაკეთებს საჭმელს. მას ხანერი საშუალი აღარაფერი არ მოგვევესო, ჩვენა როგორც სხვა ფეყნებში არის, რომ ჩვენც ეგრე ვიყოთ. ხან შეჩაც არა გვაქვს, ხან შივრები ვიხოცებით, ხან როცა შეშა გვაქვს ხარშავთ საჭმელს კი იმაზე ფეჩზე. სოფელ, სადაც 10 წლის წინ 156 ადამიანი ცხოვრობდა, ახლა მხოლოდ 35 მოსახლე შემორჩა. 2003 წელს დაწყებითი სკოლის დახურვისა და მძიმე სოციალური პირობების გამო ახალგაზრდების სოფლიდან წავიდნენ. ადრე იმდენად კარგი იყო, რომ სოფელში 16-17-მდე მოწაფე როდებოდა. სოფელ გამარჯვებაში დამყავდა ციცონ, მე ავტობუსში კოლექტივის მძღოლი ვიყავდა, დამყავდა ვენახში ხალხი, დამყავდა მე მოწაფეების სკოლა ჩავიყვანდი და ამოვიყვანდი.
მოსახლეობა რაიონის ხელმძღვანელობას თანხების არამიზნობრივ ხარჯვაში ადანაშაულებს და აცხადებს, რომ სოფლის დახმარების პროგრამის ფარგლებში სოფელ თავწყაროს გზის რეაბილიტაციისთვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან თანხა ყოველწლიურად იხარჯება, თუმცა სოფელს გზა მაინც არ აქვს. გზა არ აქვს. აქედან იქ ამ წუმაში ჩადის გაჩერება, აქედან ან იქიდან აქ ამოდი ამ წუმაში. ადგილობრივები სოფლის ბუნებრივი აირით უზრუნველყოფას ითხოვენ, მაშინ როდესაც გაზის ცენტრალური მაგისტრალური მილსადენი სოფლიდან 500 მეტრში გადის, თუმცა ბუნებრივი აირი სოფელს დღემდე არ აქვს. გაზი კიდე აგრე სოფლის თავზე გადის. ვერ ჩამოყონთ აქაო ხალხსაც საშუალება არ აქვს. იქნება და საშუალება გამონახონ, მაშინ შესრო ყიდულობენ იმით, უფრო ცოდვები არ არის. მუნიციპალიტეტის გამგებელმა ნიკოლოს შანშიაშვილმა სოფლის პრობლემებზე მეცხრიახთან კომენტარი არ გააკეთა. სატელეფონო საუბარში კი აღნიშნა, რომ სოფლში წყლის და გარე განათების პრობლემა გადაიჭრა. თავწყაროს მოსახლეობა კი სოფელთან დამაკავშირებელი გზის გაკეთებას და ბუნებრივი აირით უზრუნველყოფას ითხოვს. 90 წლის ომის ვეტერანი ანა ჟდანოვა ფულადის საჩუქრის დარეშე დარჩა. ჟდანოვა ამბობს, რომ ომის ვეტერანებისთვის გამოყოფილი ყოველწლიური ფულადის საჩუქარი იმის გამო ვერ მიიღო, რომ 9 მაისს მასთან ფაშიზმზე გამარჯვების დღის მისალოცად ირაკლი ალასანია მივიდა. ადგილობრივ თვითმართველობაში ანა ჟდანოვას ვარაუდს აბსურდულს უწოდებენ. ომის ვეტერანი კი ამბობს, რომ თავისი უფლებების აღდგენას არასამთავრობო ორგანიზაციების დახმარებით შეეცდება. Они то что дали обещали. მითხრეს რომ თანხას მოგცემდნენ და მეც წავედი. მერიაში მითხრეს რომ ქვედა სართულზე მამაკაცთან ჩავსულიყავი, რომელმაც მითხრა რომ მეორე დღეს ორივენი ერთად წავიდოდით ბანკში. კი გამიკვირდა რატომ ბანკში, რისთვის. მეორე დღეს რომ მივედი, ის მამაკაცი აღარ დამხვდა. ქალბატონებმა კი ვინც იქ იყვნენ მითხრეს: "ბებო, შენ წადი, თანხა უკვე ჩარიცხულია ბანკში და აიღეო." ბანკში როცა მივედი, მოლარე მითხრა: "ბებო, თქვენ ომის მონაწილე ხართ? მე დამადასტურებელი მოწმობა ვუჩვენე. მან კი მითხრა კანზე არაფერია. მე ვუთხარი რომ წავიდოდი და ისევ მერიაში გავარკვევდი. ხელმეორედ რომ მივედი, რაღაც დოკუმენტზე მომაწერინეს ხელი ბანკში და აღმოჩნდა რომ საპენსიო კრედიტი მომცეს წინსწრებით. ამაში ვინმეს შუამდგომლობა რა თმინდოდა. როგორც კი ალასანია წავიდა, ისინი უკან მოვყვნენ. არა და ფული არავის მოუცია. უბრალოდ ვისაუბრეთ. მერე ადგნენ და პატიოსნად წავიდნენ. Прихожу кассирша говорит. ამას არანაირი პოლიტიკური ნიშა არ აქვს. ქალბატონი ან არ არის ომის მონაწილე. ეს პროგრამა არის გათვალისწინებული, ვინც ომში მონაწილეობდა უშუალოდ. ან არის გათანაბრებული. და მას ცალკე დახმარებები ჩვენ ძალიან ბევრი გაუწია და რატო არის უკმაყოფილო, მე არ ვიცი. ინციდენტი ბათუმში ბარცხანის დასახლებაში 59 წლის ოლგა რაჩოვას მატარებელი დაეჯახა. დაშავებულის მდგომარეობა მძიმეა, რაჩოვა რეანიმაციულ განყოფილებაში პოლიტრამვებით, მრავლობითი დაჟეჟილობით და შინაგანი ორგანოების დაზიანებებით მოათავსეს. პაციენტი მკურნალობას ბათუმის რესპუბლიკურ საავადმყოფოში გადის, ის მართვაც სუნთქვაზეა. რაჩოვას მენა დაქვეითებულია და მატარებლის მიახლოება სწორედ ამიტომ ვერ შენიშნა. ამ ეტაპისთვის პაციენტის მდგომარეობა არის მძიმე, იმყოფება ნეიროინტენსიურ განყოფილებაში. პაციენტი ამ ეტაპზე არის მართვის სუნთქვაზე. ეს პაციენტი მოყვანილია გუშინ, ანუ 16-ში, დაახლოებით 14 საათზე, სასწრაფო დახმარების ბრიგადის მიერ, მომპოვი პირის გადმოცემით, ბარცხანის მიმდებარე ტერიტორიაზე დაეჯახა მატარებელი. ეთერში ახალი 6:25-ში მიმდინარე მოვლენები. სირიის არმიასა და მეამბოხეებს შორის დამასკოს ქუჩებში შეტაკებები გრძელდება. ოპოზიციონერების მტრიცებით ამბოხებულებმა ქალაქის სამხრეთ ნაწილი და ცენტრალური უბანი მიდანი დაიკავეს. აზადის მოწინააღმდეგეების სამთავრობო შენობებს უახლოვდებიან საბრძოლო მოქმედება დამასკოს რამდენიმე უბანში ერთდროულად მიმდინარეობს. დედაქალაქის ქუჩებში გადაადგილდება მძიმე ტექნიკა, სახლების სახურავებზე მობილიზებული არიან სნაიპერები. დიდი ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრი იორდანიაში სირიელ დევნილთა ბანაკს ესტუმრა. უილიამ ჰეიდი კონფლიქტის შედეგად დაზარალებულებს დაესაუბრა და ძალადობის შესახებ ინფორმაცია მიიღო. იორდანიის ხელისუფლების მონაცემებით ბოლო 17 თვეში სირია 130,000 ადამიანმა დატოვა. Terrible to hear the accounts of what has been happening. შემზარავია მოისმინო ის ისტორიები, რაც ამ ხალხს თავს გადახდა. ჩვენ შევიტყვეთ, რომ შვიდობიანი მოქალაქეები წინააღმდეგ საჰაერო იერიში განახორციელეს და მძიმე იარაღი გამოიყენეს. ეს არის ასადის რეჟიმის ბარბაროსული საქციელი. სირიაში ძალადობის გამო დევნილთა რაოდენობა სწრაფად იზრდება.
თვითმფრინავებში სარკოპში საჭერავი ნემსები იპოვეს. შეერთებული შტატების გამოძიების ფედერალური ბიურო და ჰოლანდიის სამხედრო პოლიცია ავიაკომპანია დელტას 4 თვითმფრინავში მომხდარ ინციდენტს იძიებს. ამსტერდამი, მინიაპოლისის, სიეტლისა და ატლანტას რეისებზე სენდვიჩებში ლითონის ნივთები აღმოჩნდა, რის გამოც ერთ-ერთი მგზავრი ბორტზე შეუძლოდ გახდა. მომხდართან დაკავშირებით აღძრულია სისხლის სამართლის საქმე. ამ ფაქტს ძალიან სერიოზულად ვეკიდებით და გამოძიებას ვატარებთ. ინფორმაცია გავცვალეთ შეერთებული შტატების მხარესთან და ავიაკომპანიასთან. უნდა დადგინდეს, ვინ ჩადო ნემსების სენდვიჩებში და როგორ აღმოჩნდა ბორტზე. სტამბულის სათავმჯენზე ხანძარი ლოკალიზებულია. სახანძრო ბრიგადები 42 სართულიან შენობაში ცეცხლს რამდენიმე საათის განმავლობაში ვერტმფრენები დანარჩობდნენ. წინასწარი ინფორმაციით ხანძარი კონდიციონერების სისტემის ტექნიკურმა გაუმართაობამ გამოიწვია. ალმოდებული სათავმჯენიდან და მიმდებარე შენობებიდან ხალხის ევაკუაცია დროულად მოხდა. სათავმჯენში, სადაც ელიტარული ბინები, ოფისები და მაღაზიებია განლაგებული, შოუ ბიზნესის ცნობილი წარმომადგენლები ცხოვრობენ. ჩინეთის ცენტრალურ ნაწილში წყალდიდობა გრძელდება. ჰუნანის პროვინციაში გადაუღებელმა წვიმამ მდინარეების ადიდება გამოიწვია. ზოგიერთ რაიონში ჩამოწვა მეწყერიც. სტიქიამ ელექტროენერგიის გადამცემი ხაზები დააზიანა და მოსახლეობის დიდ ნაწილს ელექტროენერგია არ მიეწოდება. განადგურებულია 400-ზე მეტი საცხოვრებელი სახლი. ათასობით ადამიანი კი დროებით თავშესაფარშია გადაყვანილი. რიგით მეექვსე შავი ზღვის ჯაზ ფესტივალი ბათუმის ბულვარში კოლონადებთან ფესტივალი დღეს ღია ცისქვეშ მოძრავა ბენდმა მენინ ბრასმა გახსნა. საღამოსი კონცერტები კლუბ Tate 5-ში გადაინაცვლებს, სადაც მაყურებლის წინაშე ქართული ჯგუფები გამოვლენ. ფესტივალი 22 ივლისამდე გაგრძელდება და მის ფარგლებში კონცერტებს ჯონ სტოფოლდი, ლარი გრეჰემი, ჯო გოლდარეცო და მსოფლიო დონის სხვა მრავალი მუსიკოსი გამართავს. შავი ზღვის წლევანდელ ჯაზ ფესტივალს ბრაზილიური მუსიკის ჰანდები სერჟიო მენდესი დახურავს. ლევანდელი ფესტივალი ისე როგორც ჩარშანშენსან წინდელი განსაკუთრებულია იმით, რომ ძალიან განსხვავებული საფესტივალო პროგრამა არის, ძალიან მრავალფეროვანი, განსხვავებული მუსიკალური სტილები, ერთმანეთისგან განსხვავებული ჯგუფები დაწყებული საკმაოდ სერიოზული ჯაზით, დამთავრებული დიდი დისკოთეკით, რომელსაც მაგალითად Black Eyed Peas-ის ერთ-ერთი სოლისტი დაბო გამართავს. აქ ფანკი არის, ლატინო არის, ბრაზილიური ჰანგებს გაიგებთ. ამიტომ მე ვფიქრობ, ნებისმიერი ადამიანი თავისი პირადი მუსიკალური პრეფერენციების და მიუხედავად თავისთვის იპოვის რაღაცას საინტერესოს. ამით მე დამშვიდობებით და თქვენ წინდელი დღის მთავარი გამოშვება 9 საათზე ნათია ლაზაშვილთან ერთად. მადლობა, რომ გვიყურეთ. ნახვას.